უნდა გადეხოთ Camtasia 7.16-ის. ესე იგი, ეს ხდება სერიული ნომრის საშუალებით. პირველ რიგში ჩვენ უნდა ჩავრთოთ საინსტალაციო მე დაინსტალირებული მაქვს. როდესაც ჩვენ ჩავთვენთ საინსტალაციოს, იქ გამოგვიდებს ჩვენ ზოლს, რომელზეც უნდა ჩავწეროთ ლიცენზიის სახელი და პაროლი. და აქ ჩავწერთ ჩვენ აი ამ სერიულ ნომერს, რომელიც ამ ვიდეოს ბოლოშია მოცემული. სახელში ჩავწერთ ნებისმიერ სახელს, თქვენ რაც მოგვეწონებათ და აი ეს ყველა კოდი მოცემული იქნება ამ ვიდეოს ბოლოში და აირჩევთ multi-user ლიცენზიიდან რომელიმე კოდს და ჩაწერთ სერიული ნომრის ზოლში. შემდეგ დაინსტალირებთ მას და ჩვეულებრივად ამუშავებთ Camtasia-ს. იმედია გაიგეთ. მადლობა ყურადღებისთვის.